ეკონომიკის მინისტრი ირწმუნება, რომ ქართული ოცნების მართველობის პირობებში ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელმა ისტორიულ მინიმუმს მიაღწია და 400,000-მდე პირმა მთავრობის პოლიტიკის შედეგად სიღარიბეს თავი დააღწია. თუმცა რიცხვები საპირისპიროს ამტკიცებს, ბოლო 5 წელია ქვეყანაში მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა არ უმჯობესდება და მეტიც, პანდემიის ფონზე სიღარიბის მაჩვენებელი კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. დღეს ქვეყანაში ყოველი მეხუთე ადამიანი ღარიბია. მიუხედავად ამისა, ანალიტიკოსები სიღარიბის დათვლის მეთოდოლოგიასაც ეჭვქვეშ აყენებენ და ამბობენ, რომ მისი შეცვლის პირობებში სიღარიბის დონე ოფიციალური სტატისტიკით კიდევ უფრო მეტად გაიზრდებოდა. ნინო კვინტრაძე გაერკვა დათვლის მეთოდოლოგიაში, ასევე იმაში, რატომ ამაყობს ეკონომიკის მინისტრი მაჩვენებლებით, რომლებიც სამაყო სულას არ არის. ნინო, რას ამბობენ ეკონომისტები და რატომ არ ეთანხმებიან ეკონომიკის მინისტრს, რომელიც ამაყობს? ან მაშინ როცა ქვეყანაში ყოველი მეხუთე ადამიანი ღარიბად ითვლება, მისი შემცირების ტრენდს სამაყოს ნამდვილად ვერ უწოდებთ. ეკონომიკის მინისტრი არ შემცდარა რა, როდესაც თქვა, რომ ქართული ოცნების მართველობის პირობებში სიღარიბის დონე შემცირდა, თუმცა ამ სტატისტიკასაც, როგორც სხვა არაერთ ოფიციალურ მონაცემს, არაერთი კითხვის ნიშანი ახლავს თან. კერძოდ, სიღარიბის მაჩვენებლის გასაზომად რამდენიმე მონაცემის გამოყენება შეგვიძლია, თავად ოფიციალური უწყებები კი ეგრეთ წოდებულ აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებლით ხელმძღვანელობენ, რომელიც 2021 წლის შემდეგ 8% პუნქტზე მეტად შემცირდა. 2015 წლიდან დღემდე კი შემცირების ტრენდი ფაქტიურად გაჩერებულია, მეტის პანდემიის ფონზე გაზრდილიც კი. აქ კი საგულისხმოა თავად დათვლის მეთოდოლოგია. საქართველოში სიღარიბის დონეს ეგრეთ წოდებული საარსებო მინიმუმი თვითვლით, ეს კი თავისთავად დგება ეგრეთ წოდებული სასურსათო კალათით, სადაც შედის ის ძირითადი მოხმარების პროდუქტები, რომლებიც ადამიანს უბრალოდ არსებობისთვის სჭირდება. საკსტატის დათვლით კი არსებობისთვის ადამიანს თვეში 224 ლარი სჭირდება. სწორედ ამ მეთოდის შეცვლას ითხოვენ ანალიტიკოსები და დაინტერესებული მხარეები, რადგან ის ხშირად რეალურ რაც არასახავს. საარსებო მინიმუმის დაანგარიშებისას საკსტატი ადგენს საკვების შესაძენ თანხას, როგორც საარსებო მინიმუმის 70%. შესაბამისად, დარჩენილი არასასურსათო ხარჯების წილი 30%-ია, თუმცა საკსტატისვე მონაცემებით, საქართველოში საშუალო ოჯახის დანახარჯები საკვებზე 54%-ში ადგენს და არა 70%. შესაბამისად, არასასურსათო ხარჯების წილი საარსებო მინიმუმში უნდა გაიზარდოს მინიმუმ 46%-ამდე. ანალიტიკოსები თვლიან, რომ ამ მონაცემის მიხედვით საკსტატის მიერ გამოქვეყნებული საარსებო მინიმუმი დამატებით თითქმის 100 ლარით უნდა გაიზარდოს, რაც სიღარიბის მაჩვენებელს ქვეყანაში ზრდის მიმართულებით დააკორექტირებდა. სიღარიბის მაჩვენებელი ბოლო 5 წელია ერთ დონეზე არის შეჩერებული და დავამატოთ, რომ ეს არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი აქ არის თუ მეთოდოლოგია, რომელსაც ვიყენებთ, საარსებო მინიმუმის კალათა ჩემი აზრით არის გადასახედი განაწილება კალათაში და შესაბამისად ეს გადახედვა სავარაუდოდ გამოიწვევს საარსებო მინიმუმის ზრდას, თავისთავად საარსებო მინიმუმის ზრდა გამოიწვევს სიღარიბის მაჩვენებლის დას. ეს არ იქნება პოპულარული, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ნარატივი არის, რომ სიღარიბის მაჩვენებელი 10 წელთან შედარებით კლებადია, მაგრამ მიუხედავად ამისა ვფიქრობ მნიშვნელოვანია ამ საკითხზე ღია დისკუსია. მიღმა სიღარიბის მსგავსი დაანგარიშებისა ქვეყანაში ეკონომიკურ მდგომარეობაზე კარგ წარმოდგენას ქმნის მოსახლეობის ის რაოდენობა, ვინც საარსებო შემწეობაზე ცხოვრობს. მათი რაოდენობა კი ქართული ოცნების მართველობის პირობებში არც მეტი არც ნაკლები 34%-ით, ანუ 160,000 პირით არის გაზრდილი და რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს. 900,000 ადამიანზე მეტი სახელმწიფო შემწეობაზე ცხოვრობს, რაც ერთი მხრივ შესაძლოა კრიტერიუმების ცვლების შედეგიც იყოს, თუმცა მეორე საკითხია, რომ თავად ეს მოდელი ადამიანების სიღარიბიდან ამოყვანას ხელს ვერ უწყობს. სიღარიბის გასაზომად გვაქვს კიდევ ერთი ინდიკატორი, საერთაშორისო კლასიფიკაცია, რომელიც ასევე არ გვაძლევს დამაიმედებელ ციფრებს. კერძოდ, საქართველოში არსებობისთვის დღეში 5.5 დოლარი, ანუ 17 ლარი მოსახლეობის 51.3%-ს აქვს. ეს მაჩვენებელიც, როგორც სიღარიბის სხვა ინდიკატორები, ბოლო წლებია ცვლილებას თითქმის არ აჩვენებს და ბოლო წლებში შემცირება მხოლოდ 1-2 პროცენტული პუნქტია, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ 2020 წლის დაზუსტებული მონაცემები ჯერ არ გვაქვს, მეტად სავარაუდოა, რომ პანდემიის ფონზე იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც თვეში საშუალოდ მხოლოდ 500 ლარის შემოსავალს იღებს, თანაც 13%-იანი ინფლაციის პირობებში გაზრდილია. მაჩვენებლის შემცირება აუცილებლად არ შეგვიძლია რომ დავაკავშიროთ სახელმწიფო პოლიტიკას, იმიტომ რომ ზოგადად როცა
ქვეყანას წლების განმავლობაში აქვს დადებითი ეკონომიკური ზრდა, თუნდაც ეს ზრდა არ იყოს ძალიან მაღალი, ამას რა თქმა უნდა სიღარიბის მაჩვენებლის გარკვეული დოზით შემცირება ისედაც მოყვება ხოლმე, ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესია. რაც შეეხება ზოგადად ეს შემცირების ტემპი სწრაფია, არ არის სწრაფი, ეს ცოტა რთული შესაფასებელია, მაგრამ 22% არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ არ ვიცი დაახლოებით საკმაოდ დიდი ნაწილი მოსახლეობის მეხუთედზე მეტი არის სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. რომელი კლასიფიკაციით თუ მეთოდოლოგიითაც არ უნდა ვიხელმძღვანელოთ, ფაქტი ერთია, საქართველოში საკმაოდ ბევრი ადამიანი ცხოვრობს სიღარიბაში და ეს მაჩვენებელი ბოლო წლებია არ იცვლება. სტატისტიკით რომ არ მოვაწყინოთ მაყურებელს და თავი და რეალური სურათი მარტივად დავინახოთ, გეტყვით რომ ბოლო ერთ კვირაში, მას შემდეგ რაც მთავრობა პენსიონერებს დაპირდა, რომ ვაქცინაციის შემთხვევაში 200 ლარიან დახმარებას მიიღებდნენ, ვაქცინის პირველი დოზა 10000-ზე მეტმა პენსიონერმა გაიკეთა. 200 ლარი კი ზემოთ ნახსენებს არსებო მინიმუმზე ნაკლებია. მადლობა ნინო. ნინა კვინტრაძემ გაგვაცნო, თუ რატომ არ არის საამაყო სიღარიბის დონის ის მაჩვენებელი, რაც ახლა გვაქვს ქვეყანაში და რაც მოწმობს იმას, რომ ქვეყანაში ყოველი მეხუთე ადამიანი, ანუ ქვეყნის მოსახლეობის მეხუთედი, 20% არის აბსოლუტური სიღარიბის ზღვარს მიღმა.